სოფელ დიღომში დიდგორის ქუჩის 4 კილომეტრიან მონაკვეთზე ასფალტის საფარის დაგება დაიწყო ასფალტის არარსებობის გამო სოფლის მოსახლეობას წლების განმავლობაში გადაადგილება უჭირდა სოფელ დიღმის ცენტრალური გზის აღდგენითი სამუშაოები დღეს თბილისის მერმა დაათვალიერა და ადგილობრივ მოსახლეობასაც შეხვდა სამუშაოები რომელიც ერთი კვირის წინ დაიწყო აგვისტოს ბოლოს დასრულდება. Უბრალოდ აქ გაკეთდა ახალი სკოლა, ახალი საბავშვო ბაღი, სატუმბი წყლის გაუმჯობესდა, რამაც წყლის გრაფიკი გაუმჯობესა და ეხლა პარალელურად უკვე დავიწყეთ აი ამ ცენტრალური გზის კეთილმოწყობა. დაახლოებით 4 კილომეტრიანი მონაკვეთია, რომელიც მთლიანად მთელ სოფელს აერთებს უკვე ქალაქთან. შემოერთებული სოფლები და განსაკუთრებით ყველაზე დიდი მათ შორის სწორედ სოფელი დიღომია საჭიროებდა აი ამ ინფრასტრუქტურულ ცვლილებებს, რომ იმისათვის რომ ქალაქის ორგანულ ნაწილად იქცეს. ზამთრის პერიოდში საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეიქმნა ამ გზასთან მიმართებაში. დაახლოებით 4 კილომეტრი გზა არის, რომელიც პრაქტიკულად გაუვალი იყო. ჩვენ დავიწყეთ ახლა ამ გზის კაპიტალური რემონტი. ეს არის მთავარი დამაკავშირებელი გზა სოფელი დიღმის ცენტრთან და ზაფხულის პერიოდში უკვე მთლიანად ეს გზა იქნება დამთავრებული. მანქანებით ძალიან უჭირდა სიარული თვითონ ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები და დღესდღეობით კიდე სასიხარულოა ესე რომ სოფელ დიღომში აი ეს გზა დაიწყეს გაკეთება.